NDI-ის კვლევებს არც ლეიბორისტული პარტია ენდობა. შრომის პარტია NDI-ის კვლევას ხელისუფლების მიერ დაწერილ სცენარად აფასებს. კახა ძაგანია განმარტავს, რომ ჩატარებული კვლევის შედეგები მხოლოდ მართველი პარტიის ინტერესებს ემსახურება და რეალურად ამომრჩევლის ნებას არ გამოხატავს. ძაგანიას თქმით, NDI-ის რეიტინგებით ხელისუფლება მომავალი არჩევნების გაყალბებას ცდილობს. საქართველოს ლეიბორისტული პარტია პროტესტს უცხადებს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას ჩვენი ქვეყნისთვის საარჩევნო თავისუფლების წართმების გამო და მიმართავთ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის დეკოლონიზაციის კომიტეტს დაიწყოს განხილვა საქართველოს როგორც დე ფაქტო ამერიკის კოლონიური ტერიტორიის შემდგომ ბედზე.